ბორჯომის საკრებულოს დეპუტატობის მსურველი 22 კანდიდატით დაკომპლექტებული სია წარმოადგინა დღეს ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ ბორჯომის საოლქო საარჩევნო კომისიაში. პარტიას მაჟორიტარობის კანდიდატი ეყოლება ყველა თემში. მერობის კანდიდატი კი ვალერი გრიგალაშვილი იქნება. ეს არის გუნდი, რომელიც გამოირჩევა ინტელექტით, განათლებით და საქმისადმი სიყვარულით. ეს არის გუნდი, რომელიც მზად არის აღადგინოს ჩემი ძმის ნოდარ გრიგალაშვილის პროგრამა, მოგეხსენებათ ალბათ მისი პროგრამა, და ბოლოს ეს არის გუნდი, რომელიც გამოირჩევა ბორჯომის სიყვარულით და ბორჯომლების სიყვარულით. პარტიული სიის პირველ ათეულში ნაციონალურ მოძრაობას სამი ქალი კანდიდატი ჰყავს. საოლქო საარჩევნო კომისიას კანდიდატების დასარეგისტრირებლად ვადა 2 დღე აქვს.